რამდენი ცხოვრობთ ოჯახში? რამდენი ცხოვრობთ ოჯახში? დიახ. თქვენ სახელმწიფო რო რაიმე ბრძანდებით, ეს კარ და კარ? დიახ. აა, კარებზეც მოგადგა სახელმწიფო, ისე ხო არ გვაშვენებდა, ეხლა კარებზეც შემოგვიმტვრიეთ. შემოდით ბარემ, შემოგვიმტვრიეთ კარები ბატონო. რომელ სართულზე ამოხვედით თქვენ ისე თუ იცით? მეხუთე. აა, ნაციონალების ამბავია ესეც? არა, ქვემოდან მოვყვებით და მოვედით ახ. ქვემოდან რომ მოყვებით და ქვევიდან რომ გვისვამთ ვრცელს, მაგაზე მაქვს ლაპარაკი ზუსტად. გაგნებობ გააგრძელებ. მეხუთე, მაინც და მაინც მეხუთე ადგილი გასაგებია, მეხუთე სართული. რამდენი ცხოვრობთ ოჯახში? რამდენი ცხოვრობთ ოჯახში? როგორ გაწყობთ თქვენ როგორც გინდათ ისე გიპასუხოთ თუ ჩემი ამბებით? კი ბატონო, როგორც თქვენ გაწყობთ ისე გიპასუხებთ. ხუთი სული ბატონო. აი მაწყობს ძალიან. კი ბატონო, მე ჩემი ცოლი და სამი ბავშვი. მე სამის გაჩენას არ ვაპირებდი, მაგრამ ნაციონალებმა იმდენ იქნეს, მაინც გავაკეთე მესამე. ხუთი რო ყოფილიყო. მე ექვსს გააჩინებთ, მე კიდე ერთი ბავშვი და ექვსი იქნებით. ო, მადლობა დამარიგე ჭკუა, რომ მოკვდები არ დაჩემიან ხუთი მერე? ჩემი მტერი დარჩა.